ბავშვთა დაცვის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები რუსთავში დილის 11 საათზე დაიწყო. ქვემოქართლის სახელმწიფო რწმუნებულ გუბერნატორის ადმინისტრაციის მიმდებარე ტერიტორიაზე ბავშვთა ნახატების გამოფენა მოეწყო. გარდა ამისა, პატარებს შესაძლებლობა ჰქონდათ ასფალზე საკუთარი ნახატები შეესრულებინათ. მოეწყო კონცერტიც, რომელშიც მონაწილეობას ფოლკლორული ანსამბლი თამარისი და ხალხურ საკრავთა ანსამბლი ჩონგური იღებდნენ. ღონისძიებებს დილიდან ქვემოქართლის გუბერნატორი, რუსთავის მერი, საკრებულოს თავმჯდომარე და ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ქვემოქართლის გუბერნატორმა გრიგოლ ნემსაძემ და რუსთავის მერმა დავით ჯიქიამ სამხატვრო სკოლა არტკერას მოსწავლეებს საჩუქრები და სიგელებიც გადასცეს. ულოცავთ დღევანდელ დღეს ყველა ბავშვს. ჯანმრთელობას უსურვებ, გახარებას, ბედნიერებას. ძალზედ მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე ყველა ბავშვისათვის, მათი უსაფრთხო და ჯანსა გარემოში გაზდა და სრული განათლების მიღება, რასაც ჩვენ მაქსიმალურად ხელს უწყობთ. რეგიონის მასშტაბით პრინციპში ყველგან იმართება სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში ღონისძიებები და მიულაცავ კიდევ ერთხელ იხარონ ჯანმრთელები იყვნენ და ბედნიერები. მოგელაცავთ ყველას. დღეს არის 1 ივნისი, ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე და ყველა ბავშვს ულოცავ. მინდა რომ ყველა ბავშვი ჯანმრთელად იყოს ყოველთვის და დღეს მოვედით იმისთვის, რომ გვემღერა და აღგვენიშნა დღევანდელი დღე.